სირემიციან ფერმერთა 2014 წლის საგაზაფხულო სამუშაოების ხელშეწყობის პროექტის ძირითადი ნაწილი აღმოსავლეთ საქართველოში თითქმის დასრულდა. აგროვადების გათვალისწინებით სასოფლო სამეურნეო სამუშაოების სრული დატვირთვით უკვე დასავლეთ საქართველოში დაიწყება. 60-მდე ერთეული სასოფლო სამეურნეო ტექნიკა დღეს უკვე დასავლეთ საქართველოს მიმართულებით გაემგზავრა. ტექნიკის გადაადგილების პროცესს სოფლის მეურნეობის სამინისტროს შეპესე მექანიზატორის გენერალური დირექტორი ზვიად ჩხაიძე ესწრებოდა. დღეის მდგომარეობით სულ ქვეყანაში ამ პროგრამის ფარგლებში მოხნულია 44000 ჰექტარი, საიდანაც 35000 ჰექტარი შეასრულა ჩვენმა კომპანიამ. აღმოსავლეთ საქართველოში თითქმის დასრულდა პროექტის გათვალისწინებული სამუშაოები. ეხლა მივდივართ დასავლეთ საქართველოში, რომ დავეხმაროთ, დავამთავროთ, დავასრულოთ პროექტის გათვალისწინებული იქ რაც არის სამუშაო.